სულო, ბოროტო, ვინ მოგიხმო ჩემად წინამძღვრად, ჩემი სგონების და სიცოცხლის შენაღმაშფოთრად, მარქვი, რა უყავ, სად წარმიღე სულის მშვიდობა, რისთვის მომიკავ ხმაწვდის ბრმა სარწმუნოება. ამას უკადდი ჩემს ცხოვრებას, ყმაწვილ კაცობას. თითქოს მაძლევდი ამას სოფლად თავისუფლებას, ტანჯვათა შორის სიამეთა დამისახავდი და თვით ჯოჯოხეთს სამოთხეთა გარდა მიქცევდი. მარქვი, რა იქმნენ საკვირველნი ეს აღთქმანი, რად მომიხიბლე აღმირიე წრფელმის რახვანი, სად ხარ აღმშფოთო მიპასუხე ნუ იმალები, რატომ გაცუდდა ძალი შენი მომჯადოები. წეული მციყოს დღე იგი, როს შენთა აღთქმათა ბრმად მივანდობდი, უმსხვერპლი ჩემთ გულის თქმათა. მას აქეთ არის და უკარგე მშვიდობა სულსა და ვერც ხელვანი მნებათანი მიკვლენ წყურვილსა. განვედი ჩემგან, ხო იმაც დურო, სულო ბოროტო, რა ვარაც სოფლად დაშთენილი უსაგნოთ მარტო, ჭკუით ურწმუნო, გულით უნდო, სულით მახრალი, ვაი მას, ვისაც მოხვდეს ხელი შენი მსახურალი.